მოგესალმებით, ეთერში ამედია კავშირი ობიექტივი. გადაცემით დიალოგი პირდაპირ ეთერში. მე გახლავართ ამ გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი მაკა რაზმაძე და ჩვენ ერთი საათის მანძილზე ვიქნებით ერთად. Თქვენ როგორც ყოველთვის შეგიძლიათ გვისმინოთ რადიო ტალღაზე 105 და 0, ქვიყუროთ ინტერნეტის მეშვეობით საიტზე objektivi.net და ასევე ნებისმიერი ტელეეთერით მეტრული მაუწყებლობის საშუალებით ახლა უკვე შეგიძლიათ ტელევიზიით გვადევნოთ თვალი. Ასევე შეგიძლიათ მონაწილეობა მიიღოთ ჩვენს გადაცემაში, როგორც ყოველთვის თქვენ ისით, რომ სწორედ თქვენი აზრი არის ყველაზე მნიშვნელოვანი და აქტუალური ყოველთვის ჩვენს გადაცემებში და დაგვირეკეთ ტელეფონის ნომერზე 2-388-105. ასევე Skype-ის მეშვეობით შეგიძლიათ ჩემობრძანდეთ პირდაპირ ეთერში, Skype-ის მისამართი ლათინური ასოებით ობიექტივი. Ასევე ვინც სარგებლობს სოციალური ქსელებით, კონკრეტულად Facebook-ით, იქაც დევს პირდაპირ ეთერის ფანჯარა და ასევე ანონსი დღევანდელი გადაცემის და შეგიძლიათ სწორედ Facebook-ზე ჩამოწეროთ თქვენი აზრი იმ თემებთან დაკავშირებით, რაზეც დღეს ვისაუბრებთ და მე პირდაპირ ეთერში წავიკითხავ თქვენს შეკითხვებს თუ გამოთქონ მოსაზრებებს. თემას რაც შეეხება, დღევანდელი ყველაზე მწვავე, ყველაზე აქტუალური თემა არის, აი ახლა ამ წუთას მოთავსებული არის სწორედ პირდაპირ Facebook-ის გვერდზე ეს თემა და მე წაგეკითხავთ: ავღანეთი, შესრულებული თუ შეუსრულებელი მისია, დასავლური კურსის ფასი და ორმხარედ გაყოფილი საზოგადოება, გმირები თუ ოკუპანტები. აი ამ თემებზე ვაპირებთ დღეს მსჯელობას და სტუმრად ყავს ძალიან საინტერესო სტუმრები. ეხლავე წარმოგიდგენთ მე მათ, ძალიან დიდი რეგალიების მქონე ბატონი ჯუმბერ ანანიძე. მოგესალმებით ბატონო ჯუმბერ. Da me ეხლა ჩამოვთვლით თქვენს ძალიან დიდ რეგალიებს. ბატონი ჯუმერი ბრძანდება გენერალი უპირველეს ყოვლისა, ვეტერანთა ორგანიზაცია მამულიშვილის თანათავმჯდომარე ასევე. იგი არის ავღანეთის სამაჩაბლოს აფხაზეთის ომების მონაწილე, ვახტანგ გორგასლის მეორე მესამე ხარისხის ორდენისა და ასევე ორდენის მხედრული მამაცობისთვის მფლობელი, კადრის ოფიცერი, რაც ასე იშვიათი არის ჩვენს აი ომგამოვლილ ვეტერანებს შორის. მას დამთავრებული აქვს თბილისის უმაღლესი საარტილერიო სასწავლებელი და ორი სამხედრო აკადემია ამასთანავე, ანუ იგი პროფესიონალი სამხედროა, რაც ასევე ძალიან იშვიათობა არის, და ავღანეთში 45 საბრძოლო ოპერაციაში აქვს მონაწილეობა მიღებული. ასევე არის საარტილერიო პოლკის მეთაური კოდორის ხეობაში, როდესაც იქ კოდორის სარდალი ბრძანდებოდით ბატონ ჯუმერ. ასევე მეორე სტუმარიც ყავს, ცოტა დაგვეჩაგრა ბატონი ამირანი რეგალიებში. ბატონი ამირან მახარაძე, მოგესალმებით ბატონო ამირან. მოგესალმებით. ბატონი ამირანი ბრძანდება ასევე ვეტერანთა ორგანიზაცია მამულიშვილის ერთ-ერთი წევრი და ძალიან სასიამოვნოა თქვენი სტუმრობა ესეთ აქტუალურ თემაზე. Თქვენ დღეს როგორც ექსპერტები ბრძანდებით, როგორც ძალიან კომპეტენტური ადამიანები პირდაპირ ეთერში და მოდით ბატონო ჯუმბერ, სანამ დაუშვათ მოიცავდეთ აი თემის სხვადასხვა ნაწილებს, პირდაპირ შეგეკითხებით: ავღანეთში დღეს ჩვენი მისია არის ოკუპანტი თუ ეს ბიჭები არიან გმირები? მესმის თქვენი, სანამ მე კითხვაზე გეპასუხებდეთ, მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და პირდაპირ ეთერის საშუალებით ღრმა წუხარებით და გულისტკივილით მივსამძიმრო ჩვენი დაღუპული ვაჟკაცების მშობლებს, ახლობლებს და სრულიად საქართველოს. დიახ, გიერთდებით სრულიად. რაც ეხება დასმულ შეკითხვას, ქალბატონო მაკა, მე გეტყვით, რომ დღეს მთელი მსოფლიო ებრძვის ტერორისტებს. დიახ. და არ არის გამორიცხული, რომ საქართველომ და რა თქმა უნდა ჩვენ ამაში მონაწილეობას დღესდღეობით ღებულობთ და ძალიან სწორადაც ვიქცევით, ჩვენ ამას ვაკეთებთ. ჩვენ ზოგიერთი არის, შეიძლება საზოგადო მოსაზრება ვერ გაიგო, ბევრს გონია, რომ რადგანაც ქართული შენაერთი არის და თუ გინდა ნატოს სხვადასხვა შენაერთები, რომ ოკუპანტები არიან. არ არიან ის ოკუპანტები, ეს არის გადაწყვეტილება ავღანეთის მთავრობის მიერ მიღებული და მოთხოვნა, რომ კოალიციის ჯარები შესულიყო და დაემარცხებინა ის ტერორისტები, რომელიც დღეს ძინვალებს თემს ოპლიოში. Და მე ასე ვიტყოდი, რომ რადგანაც ეს მოთხოვნა არის მთელი მსოფლიოს, მე თვით დამეკითხება საზოგადოება, პასუხს გავსცემ, რომ რატომ რუსეთი არ ღებულობს მონაწილეობას აი ამ პროცესში, რატო არ ერთვება?
ტერორისტები რა რუსეთს არ აწუხებს, ეს მთელი მსოფლიო პრობლემა არის და მე ვიტყოდი რომ ჩვენი ქართველი ჯარისკაცები, ჩვენი შენაერთები სორგზაზე დგას და აკეთებს იმ მისიას, რაც უნდა შეგაჩნდეს ჩვენი სახელმწიფოს წინაშე. Ну ჩვენი მომავალიცაც ეს ჩვენი ჯარისკაცები და ხვარინდელ დღეს. აკეთა გამომდინარე მე გეტყოდით რომ მისია უნდა შესრულდეს, ბოლომდე და იყოს ღირსეულად და შემდეგ დავამატო თუ კითხვა არ იქნება თუ რა პროცესებში ვარ დღეს. Რა შეცდომებია დაშვებული? ამაზეც რასაკვირველია, ეს ძალიან საინტერესო თემა. ბატონო ჯუმბერ, ბატონამირან საზოგადოებაში მე მაინც ჩემი სუბიექტური აზრია, რომ აი ეს აზრის ორად გაყოფა მოხდა სწორედ იმიტომ, რომ არ ძალიან ნაკლები არის ინფორმირებულობა. მე მაინც ხელისუფლებას ვადანაშაულებ, ბოდიშის მოხდით, იმაში, რომ მათ არ ჩაატარეს სათანადო სამუშაოები ამ თემებთან დაკავშირებით. როგორც წინა ხელისუფლებას, ასევე ახალმოსულ ხელისუფლებასაც, რადგან, არ ვიცი, ჩემი აზრი არის, რომ ყოველდღიურად უნდა მიმდინარეობდეს ამ თემებზე მსჯელობა. ყოველდღიურად ადამიანები უნდა უსმენდნენ სხვადასხვა ექსპერტებს, სხვადასხვა საზოგადოების წევრებს, ასევე თქვენაერ პროფესიონალებს და კონკრეტულად უნდა საზოგადოება გაანათლონ ალბათ და აუხსნან, განუმარტონ, რატომ არიან ჩვენი ჯარები დღეს ავღანეთში. Რადგან ძალიან ხშირად ოპონენტი სწორედ აპელირებს ხოლმე იმაზე, რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში, აი როდესაც სწორედ თქვენ ბრძანდებოდით, მაშინ იმ პერიოდში საბჭოთა კავშირი იყო სწორედ ავღანეთში, თქვენ 45 ოპერაციაში მიიღეთ მონაწილეობა და ეს ძალიან სერიოზული შედეგები არის, არ ვიცი. Да, სწორედ აიქიდან ბოდიშს ვიხდი და აი გამოყრილშიო რო იტყვიან. სწორედ იბრძოდა იქ, 2 წელი ნახევარი იბრძოდა ავღანეთში. დიახ, გასაგები არის და აი სწორედ ამიტომ თქვენთვის, როგორც არაბევრისთვის, არის ბევრად ცნაცნობი ეს სიტუაციაც და იმდროინდელიც კარგად იცით და ეხლანდელიც მე როგორც ხვდები, კარგად იცით. მოდით ბატონო ჯუმბერ, ჩვენ ცოტა შორიდან დავიწყოთ და ძველი ავღანეთი, აი საბჭოთა კავშირი როდესაც იბრძოდა, იმ ავღანეთზე გვიამბეთ ჯერ. დიახ. 1984 წელს მე წავედი ავღანეთში, არის ასეთი ქალაქი შინდანდი, მაშინ იდგა იქ მეხუთე მოწოდრული დივიზია, რომელიც განლაგებული იყო ჰერატიდან ყანდაღარამდე, პაკისტანის საზღვრამდე. მე გახდით ერთ-ერთი ზასტავის უფროსი, ზასტავა ესე იგი როგორც საგუშაგო, აი სადაც მე უსმენდი ბატონი ვახტანგ კაპანაძის გამოსვლას, ჩვენ დავილაპარაკოთ აი ამ შეცდომებზე, თუ ამ შეცდომებზე ჩვენ არ ვიმსჯელებთ, არ გავანალიზებთ, იგივე შეცდომები მოხდება ხვალ და ზეგ. აი ამისათვის უნდა ჩვენ გაიგოს საზოგადოებამ, თუ რაშია საქმე, აი რა პრობლემებია ჩვენს თავს. ზასტავა 40 კილომეტრს, აი ყურადღებას უწევდი ჩვენ 40 კილომეტრ მანძილს. მაგრამ საქმე იმაშია, ქალბატონო მაკარო, აი როცა ნახაზებს დავხედე, როცა ვახტანგ კაპანაძემ დაადგინა ეს ტელევიზიით, მე გაუგნებელი დავჭი. იცით რატომ? თუ ეს გზა არტერია მთელი ავღანეთის და აუცილებელია რომ ამ გზაზე უნდა გაიაროს, ნუ მაცხოვრებელმა თუ ვინ არ აღნიშნულობა ვინ, ეს არის ბაზა, სამხედრო ბაზა. სამხედრო ბაზას გააჩნია თავისი პერიმეტრი, ქალბატონო მაგა. აი ეს პერიმეტრი და იყოს დაცული, ეს არის 100 მეტრებს იქეთ, შეიძლება 1 კილომეტრის. როგორ შეიძლება ტერორისტის მანქანა შემოვიდეს ბაზასთან 10 მეტროს დაშორებით? ეს ჩემთვის ყოვლად აი გაუგონარი, აი არ მესმის ასეთი რაღაცები. მე როცა ვიყავი ავღანეთში, ზასტავის უფროსად გახდით, აი ამ საზღვართან, აი ამ გზაზე ზუსტად 5 მეტროს დაცილებით. მაგრამ საქმე იმაშია, რომ იქ იყო უსაფრთხო ზონა შექმნილი. აი ამ პერიმეტრზე იქ ვერცერთი მანქანა ვერ გავიდა შემოწმების გარეშე. აი დაჟე საბურავებსაც ამოწმებდნენ. საქმე იმაშია, რომ აქა შეიძლება ჩვენ ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეს გამოცდილებამ ყველაფერმა ჩვენ გვაჩვენა, რომ უვიცობასთან გვაქვს საქმე. აი სწორად არ შეიძლება ჩვენ ესე ვთქვათ, იმიტომ რომ ან უვიცობა, ან უდისციპლინობა. ერთი და იგივე შეცდომა ერთი თვის განმავლობაში იქნა დაშვებული. ერთი რას ნიშნავს, აი გზაზე დადგა მანქანა და აფეთქდა. აი რატო დაუშვა ჩვენმა ხელმძღვანელობამ? იქ არის ბატალიონის მეთაური, მეოთხე დონია თუ ასწრები ჩვენი მეთაურები იქ, ხომ არის იქა სარდლები? რაღაც პერიმეტრი ხომ უნდა იყოს დაცული? ეს იგი ეს არ იყო დაცული. რატომ არ იყო დაცული? მე ამას გეტყვით, რომ თავდაცვის სამინისტროს ყავს სადაზვერვო სამსახურები, რომელშიც ამაში უნდა ღრმათ იყვნენ, გათვისუნებული თუ
ალბათ ნატოს პროგრამა როცა ისწავლებოდა და ნატოს პროგრამაში ციყო ასეთი ჩარტული რომ აი ესეთი ესწავლებინათ რომ პერიმეტრის ბაზა არის ბოლოსდროს იქ არის ჩვენი ტექნიკა განლაგებული ჩვენი ჯარისკაცები მე ერთამესაც გეტყვით აქ ეს შეცდომა გასაგებია მაგრამ ყველა დიდი შეცდომა დაშვებული არის მიხეილ სააკაშვილისგან აი რატო როცა პირველი პირი მხედარ მთავარი ჩადიხარ სხვა სახელმწიფოში და თან კამერების წინ ლაპარაკობ ასეთ სიტყვებს ეს უნდა ითქვას და საზოგადოებამ და ეს გაიგოს რომ შენ რამდენი კაცი მოკალე ავღანელი იმის მაგივრად რომ მიხეილ სააკაშვილს ეთქვა რომ ხნეთ ჩამოსულიყვენ თავის სამშობლოსი ესულა მათთვის ყოველივე კარგი არა მან უთხრა რამდენი კაცი მოკალე აი ამ სიტყვება ეს ხომ დიახ საზოგადოებაში დიდი აღშფოთება გამოიწვია სწორედ აი ამ ვიდეომ რომელიც არა მნიშვნელოა ქვეყნის პირველი პირი იქნება თავდაც მინისტრი იქნება თუ სხვა მაღალჩინოსანი ეს ხომ ყურადღების მიღმა არჩევა ეს ყველაფერი ტელეეთერში გადის და ჩვენ როგორც ფიქრობთ მოწინააღმდეგე მხარეზე ისინი ფიქრობენ ჩვენზე ძალიან უცნაურია რომ ქვეყნის პირველ პირს აი ესეთი შეცდომა გაეპარა არ ვიცი არის სხვადასხვა მოსაზრებები ამ ბატონო მაგა ჩვენ ათეული წლებია და მთავარი შეცდომა ეხლა კარიკო დაშვებული შეცდომა დაშვებული იყო ათეული წლები რაში მდგომარეობს ეს შეცდომები მე მგონი ალბათ თქვენ გაინტერესებს როგორც აინტერესებს გახსოვთ თქვენ შევარნაძის დრო შევარნაძის დროს მოგეხსენებათ მაშინ კადრის ოფიცრები რა თქმა უნდა არ იყო იმ რაოდენობის რომ თავდაცვის მინისტრო დაკომპლექტებული იყო მაგრამ არ არის ის თემა რომ აი სამხედრო ადამიანი ჩამოყალიბდეს როგორც სამხედრო ერთ-ერთი თურქის სამწელიწადში ამას ყოველდღიური წონა ჭირდება ყოველდღიური სწავლა ჭირდება ყოველდღიური როგორი აი ფიზიკური მომზადება ჭირდება თქვენ კარგად გახსოვთ ლევონ შევარნაძის დროს შინაგან საქმეთა სამინისტროდან გამოყრილი ელექტროწოდებული კორუმპირული ოფიცრობით დაკომპლექტა თავდაცვის სამინისტრო, ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროდან, უშიშროებიდან და ამით გაიცო მთელი თავდაცვის სამინისტრო. მაშინ როცა 70% აი ესეთი ოფიცრები იყო დაკომპლექტებული და მაშინ იყო აფხაზეთის ომიც. მთელი წლის განმავლობაში გახსოვთ თქვენ, მე ეს საპირო კორპუსის მეთაური გახდით, პირველი ვიყავი გრადების მეთაური, ერთ-ერთი უძველესი ძალა იყო მაშინ სოხუმის და გახსოვთ 15-16 მარტის შემოტევა, ხო? აქეთან გამომდინარე მე რამინდა გითხრათ. როცა მოდის პოლიტიკური ძალა, ქალბატონო მაგა, იმას უფლება არა თავდაცვის მინისტრი იქნება თუ გენერალური შტაბის უფროსი იქნება ამ პოლიტიკურ ძალას და დაიწყოს ეს სამხედრო კონტინგენტი. როგორ გინდა ეს სამწელიწადში, ორწელიწადში ამ სამხედრო კონტინგენტს მთელი ეს სამხედრო შეასწავლო. რაც დღეს აი დღევანდელი ტექნიკა მოგეხსენებათ როგორია. ამას სწავლა გამოცდილება ჭირდება, პრაქტიკა ჭირდება. პრაქტიკამ ცოდნე ადამიანები ქუჩაში დატოვეს. აი პრაქტიკამ ცოდნე ადამიანები ვეტერანები ძალიან რა მოხდა სააკაშვილის დროს? მოდი მივიდეთ იმ დიახ მომენტამდე. სააკაშვილი როცა მოვიდა ხელისუფლებაში თავდაცვის მინისტრი გახსოვთ თქვენ რაც მოხდა? ყველა გაისტუმრეს თავდაცვის სამინისტროდან. განსწავლული ოფიცრები, პრაქტიკა გამოვლილი ოფიცრები, დენტისტუნი იგზნეს ომში, და რა მარტო სოხუმში, სამაჩაბლოში, კოდორის ხეობაში და ეს ხალხი აღმოჩნდა ქუჩაში. აი მოდი დავსვათ ახლა ის შეკითხვა. თუმცა მანამდე მათი დიდი ნაწილი დააპატიმრა სწორედ შევარნაძის ხელისუფლებამ. კი ბატონო. და შემდეგ უკვე სააკაშვილის ხელისუფლებამ ვინც იყო დარჩენილი ისინიც გააუშვა სამსახურებიდან. საქმე იმაში გახლავთ ქალბატონო მაგო, აი ამ შეცდომებს ვიმკით დღეს. აი ეს გვიჭდება ჩვენ სწორების პასუხი. თქვენ ფიქრობთ ეს ჩვენზეა დამოკიდებული რეალურად? ეს ხომ სოფლიო პროგრამა არის მაინც. ეს ჩვენი სახელმწიფოა ქალბატონო, ჩვენი ქვეყანა. დიახ. და ჩვენ უნდა როცა ადამიანი იქნება უცხების ხელმძღვანელად მინისტრად დაინტერესებული უნდა იყოს ნეპოტიზმი კი არ უნდა იყოს იქ ჩვენაც ქვეყანას ვერ ავაშენებ უნდა იყოს პროფესიონალის ხალხის მოწიტვა მე ძალიან კარგად უყურებ ამერიკას დღეს ვიცით რომ როგორი ტექნოლოგიაა ჩვენს ქვეყანაში ყველა კომპიუტერს კითხულობ და ყველაფერი ვიცით 50-60 წლის ხალხი მუშაობს თავის სამინისტროში ამერიკაში რა დააშავა 50-40 წლის კაცმა ომ გამოვლილო ადამიანმა, განსწავლულმა ოფიცერმა. აი ამაში არის დიდი შეცდომა დაშვებული. და დღეს მე პირდაპირ გეტყვით. იმიტომ რომ მოთმინების ფიალა უკვე ავსებული. ამდენი მსხვერპლის ფასად ჩვენ არ უნდა გვიჯდებოდეთ, გვიჯდებოდეს აი ავღანეთში ყოფნა. იმიტომ რომ გასაგებია, იქ არ არის წინახაზი, ვერ ხედავთ მებრძოლს, მაგრამ ეს ყველაფერი გასაკეთებელი არის სადაზვერო სამსახურის მიერ. ეს უნდა გაანალიზდეს. მაშინ მოხდა, აი 15 დღის უკან დავბარგე ჩვენ სამი მებრძოლი კაცი. მას უჯახებს ჩვენ რას ვეუბნებით?
მათ ოჯახებს, ამდენი ოჯახები რომ გამწარდა, 1000 გამწარდა აფხაზეთის ომის დროს, 1000 გამწარდა სამაჩაბლოს, ყოდოლის ხეობის დროს. ეს ხალხი ხო მართლა ციდან ხო არ მოედინება, ეს ჩვენი პატარა ქვეყანა ვართ, პატარა ერი ვართ. აკენან გამომდინარე ჩვენ უნდა ვიუჯელოთ ამაზე, კომპეტენტურმა ხალხმა უნდა შეიკრიბოს, გაანალიზოს ეს ყველაფერი და მიიღოს შესაბამისი დასკვნები. თუ ამას ეს კომპეტენტური ხალხი ქალბატონო მაგ არ გააკეთებს, ამას თვითონ ხალხი გააკეთებს. და ეს მიიღოთ ჩვენ ზუდ არ იმედი მაგასე არ იქნება. მერტმა დაგვიფაროს. აი ამიტომ ვითხო ქალბატონო მაგავ რომ პროფესიონალი რაც შეიძლება მოვიზიდოთ, როცა გახდები მინისტრი, მნიშვნელობა რაც ის ვინი იქნება, დაინტერესებული უნდა იყოს იმაში რომ ვინ არის პროფესიონალი, ვის შეუძლია ამ საქმე პირკითველა ფიჭები რომ გაუშვეს ავღანეთში. ხო შეიძლება რომ არის საქმე ავღანთა კავშირის თავმჯდომარის მოადგილეს გახდეთ და ძალიან ბევრი ავღანელია. საქართველოს ენაციცია იქაური. როგორ შეიძლება დაუშვათ, როცა ბაზარის იქა შეუშვა ვინმე ავღანელი, იმას ხო შუბლზე არაწერია ის ვინ არის. ასე მოხდა ავღანეთში, როცა ერთი მაგასაც გეწყვით მაგალითის სახით მოვიყვან, კარვან გაიყო ასეთი პროვინცია, იმ პროვინციაში ერთი ზასტავა იყო, გააჩერეს მანქანა, ვითომ მანქანა გაუფუჭდა, ჩამოდის ეს პიროვნება, ოფიცერი იყო მაშინ რუსი, რა თქმა უნდა, რუსული საბჭოთა კავშირი იყო, ეს ხალხი მიპატიჟა ზასტავაზე, რომ ხამი გაეტევა. ყველაფერი შეამოწმეს, ყველაფერი გააკანტოლეს, სად რა ტექნიკა ედგა და საღამოს გაუხდეთ ცეცხლი. 16 მსხვერპლი მაშინვე იწნია. Ну, ანუ ეს რაღაცა საბრძოლო ეშმაკობებია, ასე ვთქვათ. მათი მხრიდან ყველანაირ მეთოდს იყენებენ ისინი. ბატონო ჯუმბერ, ბატონო ამირან, განსაკუთრებით აი თქვენთან მექნება შეკითხვა. ეხლა აი ამ წუთას Facebook-ზე, სოციალურ ქსელზე, რომელიც მე გამოვაცხადე, რომ ჩვენ ამითაც სარგებლობთ ხოლმე, სრულიად ახალგაზრდა ქალბატონმა ქეთი აბულაძემ, რომელიც არის 18 წლის, ძალიან საგულისხმო აი თავისი აზრი გამოთქვა და მე მინდა ამასაც შევეხოთ ამ თემასაც. მე არ მინდა რომ ჩემი ქვეყნის შვილები უცხო ქვეყანაში იხოცებოდნენ. ვერ გავიგე ნატოში მაშინ შეგუშვებენ, როცა გაირყვნება ეს ქვეყანა გეიაღლუმებით და როცა ჩვენი ჯარისკაცები იქ ამერიკის ინტერესების გამო დაიღუპებიან. ჩვენ არ გჭირდება ევროპა და ნატო, თუ დავკარგავთ ჩვენს ფასეულობებს. გმირებს რაც შეეხება, ჯარისკაცი უნდა იბრძოდეს თავისი ქვეყნის სამშობლოს დასაცავად და სიცოცხლესაც თავის მიწაზე უნდა ასრულებდეს. რამდენად ეთანხმებით ამას და რამდენად სწორი არის აი ჩვენი ახალგაზრდა მეგობარი ქეთი აბულაძე ამ შემთხვევაში? სხვადასხვაგვარად მე სწორედ იმიტომ წავიკითხე ეს ხმამაღლა, ეს მოსაზრება, რომ ეს არ არის მხოლოდ ქეთის მოსაზრება და ეს არ არის მხოლოდ ასაკოვანი ადამიანების მოსაზრება. ახალგაზრდების დიდი ნაწილი უერთდება სწორედ ამას, რომ მე იმიტომ დავსვი ესე შეკითხვა, ოკუპანტები თუ გმირები? აი რა ასეთყოდით ასეთი აზრის მქონე ადამიანებს? ძალიან კარგი შეკითხვაა, დამაფიქრებელი შეკითხვა არის. ასე არ შეიძლება, რომ აი უცბად გაეცამას პასუხი, ამას დაფიქრება ჭირდება, მაგრამ მე ჩემი სუბიექტურას მოგახსენებთ რა. საყვირველია. რა გითხრათ, იცით, დღეს მსოფლიოში ჯინვარებს ტერორიზმი. ეს ყველა ჩვენ დაგანიზვალია. ამას ჩვენ ვერც მარცხნ გადაუხვევთ და ვერც მარცხნ, ეს გასაკეთებელია. ჩვენი ვაჟკაცი ხალხი ყველგან გამოირჩეოდა ვაჟკაცობით, გმირობით, ბრძოლის უნარებით. ჩვენ თუ ეს პოლიტიკური დაკვეთა მივიღეთ, რომ ავღანეთში წავიდეთ, ავღანე ხალხს დავეხმაროთ და დავიხსნათ ტერორიზმისგან ის საწყალი ხალხი, რა იცი ჩვენ ხვალ ესეთი დღეამოგველის ღმერთმა დაგვიპაროს. ბატონო ჯუმბერ, მოდით გულწრფელად გეტყვი და ჩემთვის პირადად აი ძალიან დამამცირებელი არის ის აი ესე შეხედვა საკითხის თითქოს და ოღონდ ნატოში მიგვიღონდა ჩვენ იმიტომ ვიღებთ აი ამ მისიაში მონაწილეობას. ეს რაღაც აი ვაჭრობის თემად არ მიღირს ჩვენი ახალგაზრდების სიცოცხლე. თითქოს და აი მსოფლიო ტერორისტთან ბრძოლა სხვა არის, როცა ნებაყოფლობით მიდიხარ, მაგრამ როცა ეს სავაჭრო თემა ხდება, რასაკვირველია არ არის სასიამოვნო. თქვენ როგორ ფიქრობთ, რა არის ეს აი სავაჭრო თემა, რომ ნატოს ვეპრანჭებით თუ რეალურად მართლა ვივრძვით სწორედ ტერორიზმის წინააღმდეგ? მე ეთქვით ქალბატონო მაგა, ეს პირდაპირ ეთერში ვამბობ ამ სიტყვებს. ნატო გვეუბნება რუსებს აგინეთო, რუსები გვეუბნება ნატოს აგინეთო. ჩვენ ვართ შუაში. როგორ მოვიქცეთ, რა გავაკეთოთ? ამას უნდა დაждდომა და მსჯელობა უნდა. ვართ რო შუაში. ა შუაში ვარ, რა თქმა უნდა, მაგრამ ცოცავი ანექსია. მე მგონი ნაწილ-ნაწილ ვარ დანაწილებული, შუაშიც ვეღარ ვარ. ქალბატონო მაგა, საქმე რა შეიძლება? ჩვენ თუ ერთიანი ვიქნებით ყველა მთელი საქართველო. აი, როცა ეხება ყველაფერი, აი სამშობლოს, იქ პოზიცია და ოპოზიცია უნდა იყოს ერთად. მაგრამ საქმე იმაშია, რომ აი როგორ შეიძლება ადამიანმა აი ქვეყანა ქვეყნის წინსვლა დაინახო, როცა შენ ხედავ პირადად შენ და ბევრი ჩვენთაგანი ხედავთ რომ პროფესიონალები ქუჩაში არიან და არაპროფესიონალები თანამდებობებზე არიან. გეთანხმები? მე პირადად ქალბატონო მაგა გახვით
ქართულ ოცნებაში ხელმძღვანელებს და ჯგუფებს. შემოვიარეთ 11 ქალაქი და 302 სოფელი. რისთვის შემოვიარეს? იმიტომ შემოვიარე, რომ ის რეჟიმი, რაც საქართველოში მძინვარებდა, დამთავრებული იყო. დამთავრებული იყო. Da me akhla rasagebia es NATO vaqrobas vaqrobis tema tsamorvida ka khom arunda vevaqrot chven arave chven vaqetebt chven misias soplios tvalshi chveni misia aris terrorizmit da brzola magram chuna davitsvat chveni mokhalapiebi chveni jariskatsebi rogor davitsvat sodnit praktikit da teoriit aseti khalki kuchebshi aria me geubnebit da general shtabis uprosi gamodis me martali gitkhat mousmide da veraperi ver gavike თუ შენ გენერალ შტაბის უფროსი ხარ და სიმართლე შეიძლება იმოს შენი სიტყვები სიმართლე უნდა ილაპარაკო სუფლიორი არ უნდა გჭირდებოდეს რა აი ეს არ რომ ხუბავ ჩვენ ნეპოტიზმი უნდა დამთავრდეს ჩვენ ვერ წავა ჩვენი ქვეყანა წინ ქალბატონო მეკა ამაში მე საზოგადოებას დამეთანხმება იმიტომ რომ აი მაგალითს მოვიყვან როგორც სააკაშვილის დროს სოფლის მეურნეობის მინისტრი ბოდიში ამწყვასთან მაგრამ მამალი ძროხები რო ჩამოვა აი მას რომ ადამიანი იყვის მინისტრი რატო არის რომ ადამიანი როცა დაუზგურდება დავატყუფება კარგი ქიმსეცებს ხა ბატონო მაგა იმიტომაც ეს რომ ეს მის პიროვნებას იმის ჯანმრთელობას ეხება ესე არის სამხედროც როცა საქმე საქმეზე მიდის მაშინ ეძებენ ძლიერ მეტაურს ძლიერი მეტაური წლებით უნდა ამას გაზრდა ეთანხმებით აბსოლუტურად. ბატონო ჯუმბერ, ბატონო ამირან, პირველი ზარია ჩვენთან პირდაპირ ეთერში, ჩვენი საზოგადოების წევრი გვირეკავს და მოусმინოთ მის მოსაზრებასაც. მოგესალმებით და გისმენთ. ალო. გამარჯობა. გამარჯობა, გესმით ჩემი ხმა? დიახ, პირდაპირ ეთერში ვძანდებით, ისაუბრეთ. თქვენ სტუმართაც მიგესალმები და ესეთი კითხვა მაქვს, თუ შეიძლება თქვენმა სტუმარმა რომ მიპასუხოს. თავის შვილს გაუშვებ და ავღანეთში საუბრად. დიდი მადლობა. თუ მეტი არაფერი გაქვთ საქმელი, დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა. მე მგონი ცოტა რიტორიკული შეკითხვაა, თუმცა არც ისე. ყველაზე პასუხი მაქვს. მე პირადად ვუძოდი აფხანეთში 28 თვე. მაგრამ ჩემნაირი მეტაური თუ იქნებოდა, იქ გავშვია. იმიტომ კი თავს კი არ ვიქებ მე ხალხის წინაშე. თავი არის იცი? აი, კიდევ ერთხელ ვიმეორე, სამხედრო თომა ძალიან ისეთი სალაპარაკოა. სამხედრო ყოველდღიური ცოდნაა საჭირო. არ შეიძლება პოლიტიკური პოლიტიკა წყდებოდეს სამხედრო თემები. აი დღეს ჩვენ ეს არ გვაწყობს, ეს თვითონ გვაწყობს. 20 წელიწადი კაცმა რო ისწავლა, ბრძოლის ველი გაიარა, იმ კაცს მე გავუშვე. იმიტომ დარწმუნებული ვარ, რომ ის დაიცავს ჩემს ჯარისკაცს, დაიცავს, მაგრამ როცა უვიცობას და უცოდინარობას ავლენ, ბაზაზე როცა ორი აფეთქება ერთვეში ხდება და ჩვენი თანამემამულეები იღუპებიან, რა თქმა უნდა მე არ გავუშვე. ბატონო ჯუმბერ, კიდევ ერთი ზარია, მოდით კიდევ ერთ ჩვენს მენელს და მაყურებელს მოусმინოთ, ამჯერად რას შეგვეკითხებიან. მოგესალმები და გისმენთ, პირდაპირ ეთერში ხართ. ისაუბრეთ, პირდაპირ ეთერში ბრძანდებით. ალო. დიახ, გამარჯობა. შეიძლება? რა თქმა უნდა, ისაუბრეთ. გამარჯობა. გამარჯობა. აი ხა ჩვენ ავღანეთში ლაპარაკობთ, ხო? დიახ, ბატონო. ხო და უშებს ჯარისკაცებს. ჩვენ ის ავღანელები იქნა თავისი ისინი არიან ისინი არიან ტერორისტები არ არიან ისინი არიან თავის ქვეყნის იქ არის მარიონატული რეჟიმი ამერიკელების მიერ დაგონ თავისი ჩვენი ბავშვები რო დაიხოცებიან ვიზიარებ მათ ხარებას მათ შეგული წურახებას მაგრამ ჩვენ რა გამოვდივართ გმირები ვართ სწორედ გმირები კი არა ვართ კაცო ჩვენ ვართ კოლელები დაქირებული კოლელები ფულის გული და კაცი როგორ მიდიხარ იქა რომ თანაც იქა ისენ თავი კანონი ჩვენ თან რომ მოხდეს როგორ იქნება კაცო არა ეხლა ეს მე გავიდოდიო რა თქმა უნდა მაგარი პროფესიონალიო როგორ უნდა დახვიდე კოლელა და იმას სხვისი დაქირებული მათ კაცო დაქირებული კოლელები ვართ თოთო არა ვარ კათოლიკე კაცო ერთი კაცის ის არის დანაკლისის ის რამდენ კიდე რამდენ დაგვიხოცავე შეიძლება ასე მოხდეს თვითონ საქართველოს ჩამოვიდე ტერაქტები მოგვიწვა თუ არ გაჩერდებითო ძალიან დიდი მადლობა ძალიან დიდი მადლობა ძალიან საგულისხმო ტექსტი ბრძანა ბატონმა და სწორედ აი ეს შეკითხვა მეც მინდოდა დამესვა აუცილებლად ბატონო ჯუმბერ მე მინდა შეკითხვა და ფორმულირება გავუკეთო ჩემს შეკითხვას აი ბატონთან ერთად ხშირად გაიგონებთ დღეს საქართველოში რომ ჩვენ ვართ დაქირავებული მკვლელები მე მინდა თქვენ გთხოვოთ განუმარტოთ საზოგადოებას. როდესაც სახელმწიფო ჯარიდან ადამიანს აგზავნიან სხვადასხვა მისიით, ეს არის თუ არა დაქირავებული მკვლელი?
Bodis kichtet manishne mero mobiluri trekavs chveni msmeneli da maqurebeli. Modit mivigot es zarits rom ar vatsdevinot da shemdeg ertad gavtset pasokhi. Mogesalmebit da gisment isa ubret. Gamarjobat. Gamarjobo. Მივესალმებით თქვენს სტუმრებს. ის რაც საქართველოში მოხდა, ალბათ ყველა კიდე გაუგნებულები ვართ, კარხანს ვიქნებით გაუგნებულები და ჯერ მარტო იმას ვიტყვი, რომ ალბათ ზოგიერთი იმის ცდილობს, რომ დრო გაიყვანოს და დაგვავიწყოს ეს დარგი, მაგრამ ამის იმედი ნურავისნო ექნება, ნამდვილად ხალხის გულში უკვე ამოვიდა ეს ყველაფერი ყელში. Да, ყველა ეს თავის აღვარი აქვს, რა თქმა უნდა. Мне как вот думать надо, эти митасухос შეკითხებზე. Мне რატომღაც არ გამიგია ამერიკის რომელიმე მაღალჩინოსანი გამოსულიყვეს და ეთქვას, რომ ამის მერე თქვენ დაცულები იქნებიან თქვენ ჯარისკაცები და თავის თავზე არავის არ აუგებს. Мне მგონი გასაგები იყო შეკითხვა. ბატონო ჯუმბერ, მე მინდა ბატონო ამირანს თხოვო. რო ჩაებას ჩვენს დისკუსიაში, თორემ დაგვეჩაგრა ძალიან. მე მესმის რომ თქვენ გენერალი ბრძანდებით, მაგრამ ბატონი ამირან ჩვენი სტუმარია და ბატონო ამირან, თქვენ რა სიტყოდით, აი ჩვენი სამხედროები, რომელიც სახელმწიფო სამსახურში მიდიან, იღებენ ამაში გარკვეულ ანაზღაურებას, აი ყოფილი ჯარისკაცებიდან განსხვავებით, რომლებიც აფხაზეთსა თუ სამაჩაბლოში იბრძოდნენ სრულიად უანგაროდ და უფასოდ, მაგრამ დღეს ჩვენ სახელმწიფო ჯარი გვყავს, ხო ასეა? და ანუ ჯარისკაცები იღებენ ამაში ანაზღაურებასაც. მაგრამ სახელმწიფო მათ აგზავნის სხვადასხვა მისიით. ამჯერად ეს არის ავღანეთის მისია. არიან თუ არა ისინი ოკუპანტები? ეხლა ამ კითხვაზე პასუხი, აი სწორი პასუხი და ლოგიკური პასუხი რო გავცეთ. დიახ. ეს მაშინ უნდა დავიწყოთ, ყველაფერს აქვს დასაწყისი და დასასრული. რა საკვირველია? ამას აქვს ყველაფერს დასაწყისი. მოდი დავიწყოთ იქედან. აი ძალიან დინოზავრებიდან ნუ დავიწყებ, ცოტა აქედან. ძალიან მოკლედ ვიწყვი, დავიწყებ საბჭოთა კავშირის დაშლიდან. აი საბჭოთა კავშირი რო დაიშალა და გამოაცხადა საქართველოს დამოუკიდებლობა. აი დავიწყოთ იქედან. დიახ. ჩვენ ქონდა რუსეთთან. აი პირდაპირ ვიწყვი, არანაირი რუსეთის ის არ ვარ მე მეხოთვე და მოტრფიალე, მაგრამ რეალობაში, პრაქტიკული ცხოვრებაში რა ხდებოდა? ქართველი ხალხი გადიოდა, ყველაფერში ჰქონდა რუსეთში და ქართული პროდუქცია შედიოდა და ქართველი ხალხი აქედან საარსებო წყარო, აი რუსეთიდან მოდიოდა ეს ყველაფერი. მე სამი თვე, აი ისა 2099 წლის 9 აპრილს მოსკოვიდან მოვიდიოდი. ის სოხუმში შეხვდი 9 აპრილს, მატარებელში გამოაცხადე რაც მოხდა თბილისში. სამითვე მოსკოვში ვიმყოფებოდი და აი მოსკოვიდან როგორ მოჩანდა საქართველო, ქართველი ხალხი და თვითონ რუსი მაღალჩინოსნები, სამხედრო ჩინოსნები და სხვები, ეს თვალში როგორ გამოიყურებოდა საქართველოში მიმდინარე პროცესები. ძირს რუსეთის იმპერია, ძირს იმპერია, ისინი ამბობდნენ. აი იმის პასუხი ეს იყო, რომ ჩვენ ამდენი წელი ერთად ვართ. ამდენი წელი ერთად ვართ. მე მიცხრე, რომ აი შენ ხო ჩამოდიო, მიცხრე, 8 თვე ცოცხალი იყო რიგი იძგას ავადმყოფოში, შენ ჩამოდი, მე-4 დღეს დააწვენე ამ ქვის დაშლაზე იყო, ესა მეუღლე საავადმყოფოში დააწვენე, 4 დღეში მოახერხეშო. ეს მე ვარ, ჩვენ ვახერხებთო. თქვენ ქართველები ყველაფერს ახერხებ, ჩამოდიოდეთ, ვართ ქრისტიანები, ყველანაირი კარგი ურთიერთობები გვაქვს, ჩამოდიხართ, ფულსა შორდინოთ, საქონელი შემოგვთ ყველაფერი და ეხლა მოუდგე და რუსეთის იმპერია და რუსეთის იმპერია. ამაზე იყო და კიდევ ერთი გადაუკეტოთ რუსეთს, გზაი არ გავშვა, ჩაიჭით რუსეთში და მე გეტყვით ერთ ამბეს. ენა ტკბილი, ენა მწარე და ქვეყნის ამოგდები. უფლისი თქვია, არა მარტო პურითა ერთისა იცოცხლებს ადამიანი, არამედ ადამიანის სპირიდან გამომდინარე სიტყვით. გველს ხვრელიდან გამოიყვანს, ენა ტკბილი მოუბარი. ძლიერია იარაღი, მაგრამ მართალი და კარგად გამოთქმული კარგი სიტყვა, ყველა იარაღზე ძლიერია. ტერორიზმის შეგვეძლო ჩვენ, აი მაგასაც დავსვათ კითხვა, ხალხს მინდა ვკითხო, შეგვეძლო თუ არა ჩვენ რუსეთთან ხოლო და უკეთესი ურთიერთობა? არ ყოფილი ყო აფხაზეთში. იმ შემთხვევაში თუ დავრჩებოდით რუსეთის შემადგენლობაში, რასაკვირველია შეგვეძლო? მაგრამ თუ კი ჩვენ დამოუკიდებლობა გვინდოდა, რასაკვირველია არ შეგვეძლო? ჩვენ ახლა ორ ზღვა შუა კი არა, ორ ცეცხლ შუა ვარ ჩავარდნილ.
დაკარგული ტერიტორიები, გაკოტრებული, გაღატაკებული საქართველო და საქართველოს მართავდნენ სამშობლოს გამყიდველები, ცხრა წელია ხო? ანტიქართული გაერთიანება, რომელიც მიზანდასახულ გენოციდს ეწეოდა. დღეჭერი ძულებული ვართ, სხვა გზაზე გვჭირდება, რომ ამ სამშვიდობო ოპერაციების სტაბსის გავგზავნოთ ავღანეთში ქართველი ჯარისკაცები. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ აი ამ წლების ხო, ამის გამო მივედით აქამდე. ამის არასწორი აი პოლიტიკური პოლიტიკა, რომელიც ჩვენ ავირჩიეთ. ანუ თქვენ ართვლით, რომ სწორია ჩვენი ჯარი, რომ დღეს ავღანეთში დგას. დღეს ჩვენ იძულებით მდგომარეობაში ვარ, ჩავარდით, რომ სამხედრო კონტროლი. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ერთი ზარია, ბატონო ამირან, მე ბოდიშს გიხდით, გავაგზავნოთ აუცილებლად ამ თემაზეც. კი, ზარი მივიღოთ პირველ რიგში, მოუსმენოთ ჩვენ სმენელს და მაყურებელს და შემდეგ განაგზავნოთ. მოგესალმებით და გისმენთ, გამარჯობა. მოგესალმებით, მოესალმებით ჩვენ სტუდენტებს. და ასეთი ჩემი მოსაზრება მაქვს. კი ბატონო. ნატომ რატო აქვს ნატოში ხათრი, რა გაგვიკეთა კარგი ნატომ? ესე იგი, როცა რომე საზღვარში გადმოლახეს რუსმა ტანკებმა, რამე დახმარება აღმოგვიჩენა თუ არა? ნატოს ხათრიცა ჩვენს გმი ვაჟკაცებს ნუცირავენ. ჩვენი ვაჟკაცების დასაცავია ჩვენი მიწა-წყალი, რომელზედაც რუსი ჯარისკაცები საზღვარზე 20%-ით შემოსული არიან. აი ის ადგილებია დასაცავი და არა ავღანეთის ხვის მიწა-წყალი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ანუ ერთი და იგივე აზრი ტრიალებს ფაქტიურად. უკაცრავად სული ერთი წინადადებით. დიახ, რასაკვირველია. აი ნატოს ძახილში, აი ჩვენ ასეთი საქართველო გვაქვს დღეს, რაც გვაქვს. ანუ თქვენ რას გულისხმობთ, რომ რუსეთს დაუბრუნდეთ ისე? არაფერს არ იმედი მაქვს, ამას არ გულისხმობ. არ გულისხმობ. იქ სადაც უკვე ძნელია დაბრუნება და სადაც უკვე ურცეც შუა მოაქციენ ქართველი კალთი, უკვე აქ არის ბრძნული გადასაწყვეტი, ბრძენი ხალხის გადასაწყვეტი ეს. რო გადაწყვეტილი. არის საქართველო დაყოფილი დღეს მერვე ორ ნაწილად, მაგრამ ასე ამბობ, ზოგი პრორუსულია, ზოგი პროამერიკულია. მე პირადად გახლავართ პროქართული. ვინ ჩემთან იმეგობრებს, მე მისი მეგობარია. და თუ ჩემ ცოცავ ანექსიას მომიწყობა, ბოდიში და მე ჩვენი მეგობარი ვერ ვიქნები, მაგრამ საქმე რაშია, იცი? როცა ავღანეთში ბრძოლის დროს ჩამოვიდა ერთი ისმაილი, იყო აღარ მახსოვს უბრალოდ მისი გვარი, ჩვენი მოწინააღმდეგე იყო ასეთი ხეობა, პეშევარს ეძახოდნენ მაშინ, რომ მას ჰქონდა დამთავრებული მოსკოვში აკადემია და მთელ დივიზიის ხელმძღვანელობას ეშინოდა ამ კაცის. და ვეუბნებ, რატო ასეთ საშიში კაცი, რატო ამეთქი გითხარი ერთ პოლკოვნიკს და მასო აკადემია კურსეთის დამთავრებული ტაქტიკა ჩვენი იცისო. ერთი მე მაინტერესებს შევეკითხო ნაციონალური მოძრაობის წევრებს. ჯუნერანანძე შეიძლება რომ იყოს თავისი სამშობლოს მოღალატე. რომ გამოგვაცხადეს ვერბოვკას უკეთებდა თუმე რუსეთში, მე ვერბოვკას ვერავერ გამიკეთებ ჩემი სამშობლოს სიყვარულში. ეს დასაბუთებულია და დაკანონებულია, სადაც თუ ამდენ ბრძოლაში ჯუნერანანძე გადარჩა, ავღანეთში, სამაჩაბლოში, აფხაზეთში, კოდორში, ეს უფლისნება არის, ხომ თუ გადავრჩი? და იმასაც დავსვამ, რატო გადამარჩინა მაშინ მე უფალმა? იმიტომ გადამარჩინა, რომ ჩემ ხალხსო დაჭირვებოდა და გაჭირვებულ ხალხს მის გვერდში დამდგარიყავი. მე ჩემი ხალხი ხალხის გვერდში დგავ და კეთილი ნებოს, ხელისუფლება იქნება, ოპოზიცია იქნება, ყველა დადგეს ხალხის გვერდში. და მას უნდა ყავში კომპეტენტური ხალხი დადგეს, მოილაპარაკონ, გაანალიზონ ეს სიტუაციები თუ რატო ხდება ეს, თუ ჩვენ გვინდა ერთი მიმართულება, ეს გადაწყდეს რეფერენდუმის სახით. მე მას მოვითხოვ, რატომ მოვითხოვ? თუ ვიცით, რომ დაბნეულია ხალხი, აღარც ის ხალხმა რა გააკეთა. მართლა აღარც რა გააკეთოს. აკეთ რუსებია. კი ბატონო, თუ ამ საქართველოს აიღებ და გადაიტანს სხვა ადგილზე, მაშინ შენი მოსაზრე რუსეთ იქნება, მაგრამ ჩვენ ამას ვერ ვაკეთებთ, ხო? ის რუსეთი ჩვენი მოსაზრე იქნება, სანამ დედამიწა იარსებებს. აქედან გამომდინარე, რაღაც გადაწყვეტილება ხონდა მივიღოთ. ერთი ვიძახეთ, არ გვინდა რუსი, მეორე ვიძახეთ, ჩვენ ატო გვინდა, ასე ხომ ჩვენ შეთანხმებას ვერ მივაღებთ. ეგრეთ წოდებულ კონსენსუს. ეს საქართველოს მას ქართულ ენას ლექსიკონი ჭირდება და გლეხმა ვეღარ გაიგო ეს უზურპაცია, დევალვაცია, ინფლაცია, სულაც ლაპარაკობს ბატონი ლევან გვინჯილი. გეთანხმებით აბსოლუტურად. მოდით მე კიდევ წავიკითხავ რამდენიმე მოსაზრებას. აი ბატონი პაატა მელიცკა ორი წერს, როცა საჯარისო კონტინგენტი იმყოფება უცხო ქვეყნის ტერიტორიაზე, ის გვინდა არ გვინდა სამწუხაროდ მოიაზრება ოკუპანტად. თუმცა ეს არანაირ ჩრდილს არ აყენებს გმირების ხსოვნასო. ასევე ქალბატონი ნანა გოშუა წერს, როგორც ქართულ ჯარისკაცებს ვერაზროს მომნათლავ ოკუპანტებად. როგორც ქართულ ჯარისკაცებს ვერაზროს მომნათლავ ოკუპანტებად.
არის ისეთი რამ, რომ მიწევს სიმართლეზე ხუჭვა თვალის. ვიცი რა, უფრო დიდ სირცხვეს და სიმდაბლეს გამოიწვევს მათი შერაცხვა ოკუპანტებად. არასდროს დამზარდება მათთვის სიტყვა გმირებიო. ვისურვებ მისიის დასასრულს უკვე ახლო მომავალშიო. თუმცა 2014 წელი უკვე ჯეიმს აპატურაიმ ღიად გამოაცხადა, რომ უკვე გამოვლენ ყველანაირი ჯარები და მისია ასრულებს ავღანეთში მუშაობას. კიდევ ერთი ზარი გვაქვს პირდაპირ ეთერში, მოდით მოუსმინოთ კიდევ ერთ მსმენელს და მაყურებელს და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმებით პირდაპირ ეთერში. გამარჯო. რა მინდა გთქვა? Тели Азербайджана, тели Сосолхети, Русети ცხოვრობს და შეიძლება საქართველოს მოწილება მიიღოს და ძალიან ვიზები გაიხსნა რაღაცა გადავიდეთ წამოვიდეთ იმუშაოთ ჩვეულებრივ. უბრალოდ პასუხი მაინტერესებს რა კითხვა მინდა კითხოს თქვენ ესაც შეიძლება პასუხი გავწეთ. მე მგონი რა ვიცი შესაძლებელი გაიხსნა და ისლამოს მოხდეს. დიდი მადლობა, მაგრამ არ მგონია ჩვენი სტუმრები იყვნენ კომპეტენტური ხა ამ პასუხში. რომ გაგცემ პასუხი კიო, მაინც ვერაფერს შეცვლიან, რა ვიცი, რამდენად. რა მოხდებაო, რომ გაიხსნას რუსეთს საზღვრებიო და ჩვენც გადავიდეთ ხოლმე, როგორც სომხეთი და აზერბაიჯანი რუსებთან კარგი ურთიერთობა გქონდესო. Ну, სურვილია უფრო ვიდრე შეკითხვა, მე მგონი, რა ვიცი, თქვენ თუ გნებავთ გაეცეთ პასუხი. მე შემიძლია ასე ვუთხრა. ის კითხვა დაგესვა მეგობარს, რომ ბატონი ბიჩნევანიშვილი ცდილობს, როგორმე დაამყაროს ურთიერთობები ამ სახელმწიფოსთან, რუსეთთან, მართლაც რომ გაიხსნას საზღვრები, ეს დიდი დანაშაული არ იქნება. მაგრამ საქმე რაშია, იცი? რუსები შოვინისტი ხალხია, ჩვენ კარგად ვიცით ეს. მას რაღაცა უნდა დაუთმო, მაგრამ დათმობის აქ არაფერი არ შეგვიძლია. რა უნდა დათმო საქართველოს? ვერც აუსეთს დაუთმო ჩვენ და ვერც აფხაზეთს დაუთმო. მე შარ ჩვენი ტერიტორიები. აქედან გამომდინარე, ალბათ მიაღწევს შაგაც შეთანხმებას. არ ვიცი ეს როგორ მოხდება, მაგრამ არის ესეთი კომპეტენტური ხალხი საქართველოში, რომელიც ჩავლენ იქ მოსკოვში, დაილაპარაკებენ, მაგრამ რის სანაცვლოდ ეს ჯერჯერობით გაუბერია. ჩვენ არაფრის დათმობა არ გვაქვს. არ შეიძლება რამის დათმობა. საქართველოს ისეც პატარა ერივარ, პატარა ქვეყანა ვარ და კიდე ჩვენ მიწები დავთმოთ და რაღაც ზღვის რაღაც დავთმოთ, ჩვენ ის არ შეგვიძლია. ბატონო ჯუმბერ, არის სერიოზული საუბრები იმასთან დაკავშირებითაც, რომ ავღანეთის მისია არის ამერიკას უბრალოდ იმისთვის ჭირდება, ავღანეთში აი ეს ჯარები და ეს მისია აკონტროლებს ნარკოტრასებს, ასე ვთქვათ. თქვენი გრძანდებოდით სერიოზულ ოპერაციებში, 45 ოპერაცია ეს არ არის სახუმარო საქმე ავღანეთის ტერიტორიაზე და ალბათ ხედავდით რა ხდებოდა იქ. ამჯერად არ ვიცი რამდენად გაქვთ ინფორმაცია ახლა დღევანდელ ვითარებაზე, მაგრამ არის თუ არა ეს რეალობა? სადაც მე გახდით, აი პროვინციაში, ეგრეთ წოდებული. ანუ რეალური ინტერესი ამერიკის თითქოს და არის აი ამ ნარკოტრასის გაკონტროლება. და მხოლოდ ამიტომ არის ეს მისია შესული და არავითარი ტერორისტთან ბრძოლა იქ არ მიმდინარეობს. ჩვენ მოგვივიდა ბრძანება დივიზიის მეთაურიდან მახსოვს, როცა დაუბომბეთ ჩვენ მოწინააღმდეგე მხარე, ქარავანი გადმოდიოდა მაშინ აი პაკისტანის მხარიდან და ეს იმდენი აქლემი მოდიოდა, აი უთვალავი რა, გადმოგონდა ნარკოტიკები არაღი. 500 მეშოკი მარტო აი ნარკოტიკები ავიღეთ ჩვენ. 500 მეშოკი. და საწაიღეთ შემდეგ. დავწვით. დავწვით ნამდვილად. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, იმიტომ არ შეიძლება აი არის ხატოლცებს ეძახიან, ცარანდოები არის, იქათი ადგილობრივი ხალხი. გენდობი თქვენ გენერალი ბრძანდებით, არ მგონიათ ყველი კადროთ. იქ ისე მიღებულია იმათგან, რომ რაღაცა ენის ქვეშ რაღაცა ჩაიდებენ და სულ ასე არიან ეს ავღანელები და საქმე იმაშია, რომ ეს ტრასა არის, ნარკოტრასა. კი ბატონო, სადაც ეს ტრასა ნარკო, იქ რა თქმა უნდა დარტყმა. იმიტომ რომ ამაში ძალიან დიდი ფული კეთდება. სადმინის ეს ნარკოტიკები ვინ ამას ხელმძღვანელობს? ეს უკვე მეორე საკითხია. თავარისა რომ ჩვენი ქართველი შენაერთი რომელიც არის, მანდ და მაინც იმ ცეცხ წეტილში როგორ აღმოჩნდა? აი მანდ და მაინც ხელმანდის პროვინციაში. ეს მაშინაც ძამთრული მდგომარეობა იყო საბჭოთა კავშირის დროს და დღესაც იგივე სიტუაცია მეორდება. დღესაც იგივე მეორე სიტუაცია. ანუ ეს ერთ-ერთი ცხელი წერტილი არის ყველაზე. მაგრამ რა მეკითხა ქალბატონო, მაგრამ ეს ვადენები თვალყურს აი ამ ჯარის შეყვანას ავღანეთში. თავიდან მე როგორც მახსოვს, 173 კაცი განესაცხრებოდა ჩვენი კონტინგენტი ავღანეთში. 10 ჯერ გაიზარდა. არა, სავალდებულო რომ არჯერ გაზრდილიყო. იმიტომ რომ მე ვიცი სახელმწიფოები, ნატოს წევრი სახელმწიფოები 5 და 10 კაცი ხალხ წარმოდგენილი იქ და მე როგორც მახსოვს, ყველაზე მეტი არის ჩვენი ჯარისკაცი სწორედ 1570 კაცი დღეს. დიახ. და მე
სვამსაც არ ვარ ჩვენის კონტრიბუტორი ქვეყანა რომ მართლა და ისეთი პატარა ქვეყანა ვარ ამას ნატოს გაგვიერთ და ყველა გაგვიერთ რაც საჭირო ამდენი რაოდენობის ხალხი ჩვენი ჯარისკაცები იბრძოდნენ კიდევ ერთი ზარია ჩვენთან გადაცემაში კიდევ ერთი მსმენელი და მაყურებელი გვირეკავს მოგესალმებით და გისმენთ ისაუბრეთ გამარჯობა ბატონო საინტერესო საუბარია და კითხვა მაქვს ბატონ გენერალთან ვერ ხედავთ თქვენ და დიახ ბატონ ამირანის პოზიცია კარგად გასწრებს. ხოდა რა, მე ბატონ გენერალს სახელი ჯუმბერი. ბატონი ჯუმბერ ანანიძეა ჩვენი სტუმარი. თქვენ ხართ პირველ ასე ვთქვათ, ავღანეთში პირველი მისია ყოველ შეხვედრაში კავშირიდან ჩვენ საბჭო კავშირში ვიყავთ ყველა და ჩვენ მაშინაც გეუბნებიან რომ ჩვენ რუსულად ისპავნიან ინტერნაციონალი დოკ. ხო გახსოვთ? ხო და ჩვენ მაშინ ამ ინტერნაციონალური ვალით ვიღაცა კიდე გვავალებდა ხო მას ასე და დღევანდელ დღესაც ჩვენ კიდე ვიღაცა გვავალებს რომ ჩვენ მთელ მსოფლიოში მოჩავსოთ იმაში რომ ტერორისტებს უნდა ვებრძოლოთ მე კითხვა მე სხვა არ მინდა გადაუხო სხვა რაღაცებს და უბრალოდ თუ ქართველი ხალხი საერთოდ ან ვთქვი კიდე რაღაცას ვიტყვი რომ ჩვენ გვახსოვს როდის გადაწყდა რომ ქართველმა ხალხმა მისცა ხმა ნატოში გააგენოს ეს იყო არჩევნები იყო და თუ გახსოვთ მეორე საკითხიც იყო იქ იქ იყო ისეთი მომენტი როცა ფაქტობრივად შეაპარეს ქართველ ხალხო მაშინ არ თვითონ რა არის ნატო ფაქტობრივად და რასთან რა ვალდებულებები ექნება არა მხოლოდ ასე ნუ ვიტყვით როგორ არიცოდა მიმდინარეობდა გარკვეული საინფორმაციო სამუშაო ხო მინდა თქვენ მოგზე ჩვენ ვაცნობიერებ თუ არა რომ ჩვენ გეოპოლიტიკური ჩვენი საერთოდ მდებარეობის ამბავში და რა პრიორიტეტები ჩვენ გვექნება დაუშვათ რუსეთის მიმართან და საერთოდ ამერიკის მიმართ ჩვენ სულ ის ხომ არა გვაქვს ისეთი რაღაცა რომ ვინც უფრო მეც გადაგვიხდით ამის ვინ უფრო ჩვენ და ხალხთან აქტიურად ხალხი დაერჩება საგებული იმიტომ რომ ეკონომიური სივრცე რომელიც ხალხის ხელამდე მივა თუ გაიხდება ვიზები ფაქტობრივად ეს ჩაულებია დაპურდებია ახედან გამომდინარე თუ ვიღაცა და თუ ვიღაცა გადაწყვეტს ზევით ანუ ფაქტობრივად მარიონეტი დაუშვა სააკაში და მისეთა ისინი დაპურდებიან ფაქტობრივად რომ ის ესე უნდა 1700 კაცამდე მე გავგზავნი სადაგინად იქ გავგზავნი ამ თეთრ მონეს მამლუქებს კი ბატონო სადაგინად იქ გავგზავნი მე ხალხი ხალხი დაბიჩავებული აი ამაზე მიპასუხეთ პასუხი ხალხის ნება ასრულებს ვინმე თუ რა და ეკითხებიან ხალხს ძალიან დიდი მადლობა. თუმცა ვინმეც გადაუხდეს, მე ესე უხეშად არ ვიტყოდი, აქ თვითგადარჩენაზე არის ქვეყნის საუბარი, მე რამდენადაც მესმის და სწორედ ამიტომ ვარი, მე ბოდიშს ვიხდი ამ გამოთქმაზე, მაგრამ გარკვეულწილად დაშანტაჟებული ვარ თითქოს და აი სხვადასხვა ქვეყნების მხრიდან სწორედ ამიტომ, რომ თვითგადარჩენაზე დგას საქართველოს საკითხი, თითქმის ყოველწლიურად. ბოდიშს ვიხდი, Skype-ითაც არის ჩართვა, მანიშნებენ და შემდეგ უკვე ერთად გავცეთ პასუხი. მოგესალმებით და გისმენთ. მოგესალმები მაკამ დიესალმები ბატონიძებ. გამარჯობა, ის რა არის? მე ხო თქვენ საუბარს გისმენ უთმოდი და თუ ესე იგი 2014 წელს გამოიყვანენ ამერიკა ჯარს უკვე და ყველა გამოვა. მე არ იქნება ეს ტერორისტული აქტები, მე არ იქნება ეს ნარკო რაღაც ბიზნესი თუ რაღაც. ბატონიძებ, ისეთ რა მაინტერესებს? აი ხო მე წავიკითხე ინფორმაციები წავიკითხე უბრალოდ აბსოლუტურად იმათის სულები განახოს მერთვან ჩვენი ბიჭების ყველაფერი აი აბსოლუტურად ყველა ბიოგრაფია რომელიც წავიკითხე ყველაფერი წავიკითხე გუშინ ოგზარვავე გარდაცვლილი ყველა აბსოლუტურად აცხადებს ნუ ეგეთ არის მეზობლების რაღაცეული კომენტარები იყო ძალიან გაჭირებულები იყვნენ და აი ესე და ისე რა მაინტერესებს ბატონიძებ აი ძალიან ხოთ გამეთით პასუხი პასუხი მე ვერანაირად ვერავისგან ვერ მივიღე რატომ ან მიდიან მობექსტოდებული პარლამენტის წევრი შულები პარლამენტის წევრი ახლობლები ერთი წამ დამამთავრებს რატომ მიდიან აი აბსოლუტურად სიყვლელანი არიან მატყოფი გორი რუსთავი მატყოფი გორი რუსთავი იგი რა არის ეს ბიჭები მე როგორ წავიკითხე მართლა წავიკითხე ბიოგრაფია აი შემიძლია გამოგაცოდოთ კიდევაც რომ ყველა აბსოლუტურად მე მისი ახლობლები ხე რომ გაჭირებული ოჯახიდან იყო და აი და იქიდან ფულს აგზავნიდნენ და ესეთი რაღაცა ხო მე თვითონ ისიც ამაინტერესებს ну то ერთი ადამიანი მაინც არ მოიძახე ძალიან ხო აი თქვა მაგალითად გაუშვა თავისი შვილები
საათაშო შემოკარგო ესენი ჩვენი შვილები არიან რასაკვირველია ხომ ერთო მაგი ერთი წუთად არ მიფიქრია ჩვენი შვილები ჩვენი ძმები ჩვენი მამები არიან ჩვენი ისინი ხო ხახნო ისე გაზედა აბერგავი 2014 წელს მაკარო გაოვა ხო ჯარი მე არ იქნება ტერორი შეიძლება ერთი რაღაც არ გახვიდეთ ეთერიდან შეიძლება მე გიპასუხებთ ერთი წუთით ერთი წუთით არ გაბრძანდეთ ეთერიდან ეს კითხვები ძალიან ხშირად ისმის პირველი არ ბრძანდებით თქვენს ვინცეს კითხვა დასვა რომ რატომ აი სხვები შვილები მხოლოდ რაიონიდან ადამიანები მიდიან მე მინდა პასუხი გაგცეთ ერთი წუთი თუ გაჩუმდებით მოისმენთ ჩემ პასუხს როდესაც აფხაზეთის ომი მძვინვარებდა როდესაც სამაჩაბლოს ომი მძვინვარებდა მაშინ იყო ერთ-ერთი სერიოზული პრეტენზია რომ ეს თბილისელი რეიბანებიანი ბიჭები რის მეომრები არიანო და სწორედ თბილისელები იყო უმეტესობა ვინც იყვნენ ომში. შემდეგ ლევან აბაშიძე იყო იმ ომში, ირაკლი ამირეჯიბი იყო იმ ომში. ჯაბა იოსელიანი რომელიც ბევრ ადამიანს არ უყვარს, მაგრამ თავის შვილთან ერთად იყო სწორედ წინა ხაზზე. ჩემი ძმა 18 წლის გიორგი რაზმაძე დაიღუპა იმ ომში აფხაზეთში და მისი ბევრი მეგობარი თბილისელები იყვნენ, რომელთაც შეიძლება ბევრს არც ჰქონდა ნანახი საერთოდ აფხაზეთი როგორი იყო. და რო ჩამოვიდნენ ისინი, დამასრულებინათ, მე ხო გისმენდით, რომ ჩამოვიდნენ ისინი, უმეტესობა მათი დააკავეს, დააპატიმრეს, ყაჩაღებად შერაცხეს და ციხეებში ამოალპეს. შესაძლოა იქ მართლა ვიღაცამ რაღაც ჩაიდინა, მაგრამ ასე მასობრივად ვეტერანები დღემდე რო ვეტერანებს ვერ უთქვამს თავაწეოს რო ვეტერანია, სწორედ იმ პოლიტიკის შედეგია. ასე რომ ეხლა პირიქით არის პრეტენზია რომ რატომ არის ყველა რაიონიდანო. რას გაიგებ? მაშინ რატო იყო ყველა თბილისიდან? მოიწინე მაკა, შემოკარგო. კი, მაგრამ მე შეხონდა თქვა რომ მე თქვენ მოგის. გასაგებია, ჩემი ძმა დაიღუპა, მაგრამ ماشي ჩვენ საქართველოს ვიცავ, საქართველოს მიდახა და ეხლა მე ვიცავ, ვიღა და გადამხილი. არა, ეხლა საქართველოს ვიცავ საერთაშორისო მისიით. ამიხსენით ხახლო, შენ ჩვენ ნატოში რომ ვერ შევა ყოვიცით არა. კაი, გაიხ დუ გაბრბავეთ ნურავი. ჩვენ აბა ჩვენ ჭირდებით თქვენ თვითონაც და ჩვენ ამერიკას ჭირდებით ძევლებას. ჩვენ ამერიკას ყავართ ძევლებას. სწორედ ხო იბიჭა, თეთრი მამლუქებიო. ხახლო, ჩვენ აფხაზეთის ომში მე ძმა დავყარდე. თქვენ რას ვთავაზობთ? გამოსავალი გითხარით მაშინ? გამოსავალი თითქოს 2014 წელი რა გადარჩა, ხო? ხა თვდავთ. ომი გამოუცხადოთ რუსეთსაც და ამერიკასაც. გამოუცხადოთ, არ მინდა ეს ომი. რას თავ? ოჩნე რახალმე ეხლა გამოვიყვან ჯარს, ესე იგი ომი დაიწყეს. სამწუხაროდ გამოსავალი რო არა აქვს საქართველოს, იმიტომ იღებს ესეთ გადაწყვეტილებებს. ვერაფერი ვერ გაგეთ. 2014 წელს გამოვალ, მერე ნელა ისაუბრეთ, არის მის თქვენი ხმა ხომ და გაიგოს მაყურება. 2014 წელს რო გამოვალ, მერე რა, აი მერე და არ იქნება ტერორისტული აქტები აქვს. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. არა, ვერ გავიგე, ამიხსენე, იქე ვერ გავიგე, ხახნო, ნუ გამაგიჟეთ. როგორ აგიხსნათ თუ არ გაჩერდებით? 2014 წელს შემდეგ ვერა. საშუალება მიიცეთ სტუმრებს, რომ გაგცეთ პასუხი. ძალიან საინტერესო შეკითხვაა, გეთანხმებით აბსოლუტურად და მე ბატონ ჯუმბერს ვთხოვ რომ როგორც გენერალმა, როგორც კომპეტენტურმა ადამიანმა გაგცეთ პასუხი შეძლების დაგვარად რასაკვირველია, იგი დღეს არ არის იმ ბრძოლაში ჩართული და ანუ იქიდან ვერ გაგცემთ პასუხს, მაგრამ როგორც ექსპერტი. საქმე იმაში არ ბატონო მაკა და მე მინდა უპასუხო. დიახ. სრულიად მართებული შეკითხვაა, შემდეგ რა იქნება? დიახ. და მე მინდა უპასუხო. დღეს კაცობრიობა, ცივილიზაცია, რაც ქვია, ებძვის ეს ტალიბები, ეს ტერორისტები ებძვიან ცივილიზაციას. საქმე რაშია, იცი? თუ ამ ტერორისტებს ჩვენ არ ვებძვით, მაშინ აქ ჩვენ ჩამოგვივა. აქ საქართველოსიც იქნება ეს სიტუაცია, გამიგე? მთელი საერთაშორისო ორგანიზაციები, გაერო, ეუთო, ყველა გაერთიანდა ამ მონსტრის წინააღმდეგ, რომ ეს დავამარცხო ჩვენ სოფლიოში. ჩვენ არ შეგვიძლია ასე თქვათ, რომ იქ რა გვინდა. რატო არ გვინდა ეს პოლიტიკური დაქვეითა? არამარტო საქართველოს, ეს კი გასაგებია, ამ კონტინგენტით არ უნდა ვიყოთ წარდგენილი ჩვენ, რა ჩვენ პატარა ქვეყანა და პატარა ერი ვართ, მაგრამ ჩვენი მონაწილეობას უნდა ვღებულობდეთ. ამაში ორი აზრი არ არსებობს, გამიგეთ? მაგრამ აქ საქმე რაშია? ტერორისტი მას საზღვრები არ აქვს, აი ასე პირდაპირ გეტყვი, მას შეუძლია ეს ყველანაირი ცივილიზაციას ებრძოლოს, გამიგეთ? რომ ამ მიზანს მიაღწიოს, მაგრამ თუ ჩვენ ამის საშუალებას მივცემთ ამერიკაც, ევროპაც, ჩვენც და სხვა ქვეყნებიც, მაშინ ხო დიდი ბოდიში და ჩვენი საქმე ცუდად იქნება, გამიგეთ? აი ეს უნდა რაღაცა და გავიგოთ ეს და რა ახლა 173 კაცი მეთქვი თქვი ზეგა თავიდან, ეს 173 კაცი ქაბადონ მაგა დარჩენილი იყო, არ უნდა გაზრდილიყო ეს კონტინგენტი. ამას ჩვენ ნატოს გაგვიგებს და ევროპას და ყველა გაგვიგებს, უნდა ჩვენ პატარა სახელმწიფო ვარ და მე მგონი 1600 კაცამდე, 1700 კაცამდე ჩვენი ჯარისკაცები არ უნდა იყოფებოდა. რაც უფრო დიდია ხალხის massa, მით უფრო დიდია მსხვერპლიც. ამაში მეთანხმებით, ხო? არ შეიძლება ამ რაოდენობით პატარა სახელმწიფომ წარადგინოს იქ თავისი კონტინგენტი. იმიტომ ჩვენ ჩვენი პრობლემები გვაქვს ჩვენ ქვეყანაში. და ძალიან დიდი პრობლემები გვაქვს ჩვენ.
არ ვიცით რა საფრთხის წინაშე ვარ დღეს, ეს პირდაპირ უნდა ითქვას. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი ამოცანა რა არის? აი კომპეტენტური ხალხის მე დაждეს იმჯელოს, გაანალიზოს ყველაფერი. ეს არის რომ რა შეიძლება მალე მოვიზიდოთ პროფესიონალი ხალხი. პროფესიონალები დავასაკმოთ. კიდევ ერთხელ, ნუ გავყრით იმას ჩვენ ქუჩებში. ბატონო ჯომბე, რა შეცვლიან აი ეს პროფესიონალები? იქ ხომ არ არის ესეთი ღია ბრძოლა, რომ დაუშვათ სამხედრო ტაქტიკა იყოს აუცილებელი? აი, წაგანმოვა. თქვენ რას თავაზობთ? აი, იქნებ ვთქვათ პირდაპირ ეთერში და იქნებ მოგისმინონ კიდეც. კი ბატონო, მე ასევე წვით საზოგადოებას. მე გეტყვით მოკლედ, რომ არ მინდა სხვისი მაგალითი მოვიყვანო, ჩემ მაგალითს მოვიყვანო. დიო. კაცი, რომელიც დამთავრებს არტილერიის სასწავლებელს. კაცი, რომელიც მიდის გერმანიაში, იბრძვის აფღანეთში, იბრძვის ყველა ომებში, რაც საქართველოში იყო. და ებრძვის იმას, რომ ჩვენი სახელმწიფო იყოს თავისუფალი, ჩვენი სამთავრობო იყოს დემოკრატიული. აი, ჩემი ავტობიოგრაფიის მოყოლა ჩვენ დროვარ გვეყოფა, საერთოდ დროვარ გვეყოფა. მე ვეუბნები ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ ხალხს, პირისპირ ვეუბნები ამ ხალხს, რომ მე მგონი, ვინც მისმენს და ვინც მიყურებს, ალბათ დამინახავთ, ხო? რა უნდა გააკეთოს ქართველმა კაცმა მეტი სამშობლო სიყვარული? მეც ვერაფერს ვერ გააკეთებს, მაგრამ როცა ჩემარტო მე კიდევ არ ასეთი, ჩემ ადამიანი ძალიან ბევრია ქუჩაში, ალბათ რომ აი ამაზე ვიზახეთ, რომ როცა კიდევ ერთხელ ვიმეორე, როცა თქვენ არასამთავრობო ორგანიზაციაში ბრძანდებით, ეხლა არ გეძლევათ არანაირი საშუალება, რომ რაი გარკვეული მონაწილეობა მიიღოთ აი მსგავსი? დი როგორც ბატონი ბიძინა ივანიშვილი მოვიდა და გამოაცხადა, რომ ის ჩამოყალიბდა ქართული ოცნა, იმ დღიდან მე ვიბრძვი ქართულ ოცნებაში. ჩამოვაყალიბე ჯგუფები, ბატონი ამირანიც ყავდა ერთ ჯგუფში, დავიწყე. კაგათ ალბათ მისმენს ზვია ძიძიგურიც და ყველა მისმენს ალბათ, ხო? რუსთავი, ლაგოდეხი, თეთრიწყარო, დედოფლისწყარო, წალკა, ადიგენი, ასპინძა, ახალქალაქი, თაძალადევი, 302 სოფელი შემოვიარე. კი, მაგრამ როდემდემ და იყო ჯუმბერნაიძე მოლოდინის რეჟიმში? კი, გასაგები ამბიცია არ გამაჩნია, ვიტყვი ამას, მაგრამ მე დღეს ამას აღარ დავუშვებ, რომ ჩემ ადგილზე სხვაზის და ის ვერაკეთებს იმ საქმეს, რაც უნდა გააკეთოს. აი ამიტომ გამაჩნია ამბიციები დღეს. არ უნდა იღუპებოდეს დღეს აი ასეთი უვიწობის გამო ჩვენ ჰელმანდის პროვინციაში ჩვენი ჯარისკაცები. იქ უნდა იყოს გამოცრთობილი ადამიანი, ცოდნე ადამიანი, პროფესიონალი ადამიანი უნდა იყოს იქ, ვინც ავღანეთი გაიარა, დემთის სუნი იცის, გამიგეთ? და ბატონო ჯუმბერ, ანუ თქვენ პირდაპირ ამბობთ, რომ წახვიდოდით ავღანეთში? მე წავიდო, დღეს მე წავალ. და რატომ ვერ მიდიხარ? იმიტომ ვერ მიდიხარ, რომ მე აი რატო გეუბნები? მოვიდოდე ბატონ ბიძინა ივანიშვილთან შეხვედრა. მე ძალიან ამას ვარ უნდა პირდაპირთან შეხვედრა. ეს ისედაც შეიძლება გაიგო. ძალიან დიდ პატივსაცემი ბატონ ბიძინა ივანიშვილს. ჩვენ წუთნახევარიღა დაგვჭა, ძალიან მოკლედ. ბატონ ბიძინა ივანიშვილს შეხვედრა მინდოდა პირველი დღიდან. ვერ მოვახერხე. ჩავდე ხალბატონი მაია ფანჯიკიძე. გელა ხვედრიძე გასაგებია მაშინ კურირებდა მაჟორიტარებს. ჩავდე იქ ლევან ყიფიანი პატრიარქსაც მივაკითხე, უწმინდეს და უნედარეს. და მქონდა რომ შეგიძლიათ პირდაპირ ეთერიდან მიმართოთ, ისინი ყოველთვის აუსმანენ ხოლმე ჩვენს გადაცემას. რა ვიცი მე მოკლედ ჩვენ ვამთავრებთ უკვე გადაცემას, აღარ გქონდრო. ნუ ჩემნაირ კაცს, ჩემნაირ კაცს, რომელიც ამდენი ომები გამოიარა, სისხლი დაყარა თავის სამშობლო სიყვარულში, არ შეუძლია თავის პრემიერ-მინისტრს შეხვდეს? ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა ბატონ პრემიერ-მინისტრს, არ ვიცი მიაწვდინეთ ხმა, რომ გენერალ ჯუმბერ ანანიძეს უნდა მასთან შეხვედრა და ბატონ ჯუმბერი, რა ვიცი, ითხოვს, რომ ის ავღანეთში გაუშვათ მისიაში. ბატონ ჯუმბერ ანანიძე, ბატონი ამირან მახარაძე, ვეტერანთა ორგანიზაცია მამულიშვილის თანათავმჯდომარე და წევრი, და ბატონ ჯუმბერს კიდე ძალიან ძალიან ბევრი რეგალია, ხა ფიზიკურად ვერ მოვასწრებ უბრალოდ რომ ჩამოვთვალო, და კადრის ოფიცერი რაც მთავარია, და ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვ და მე მინდა ხელისუფლებას უთხრა, რომ ძალიან აუცილებელია აწარმოოს ყოველდღიური მუშაობა და ხალხ საზოგადოებას განუმარტოს, რატომ ადგას ჩვენი მისია ავღანეთში. ეს იყო მედიაკავშირი ობიექტივი, გადაცემით დიალოგი პირდაპირ ეთერში. მე გახლავართ ამ გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი მაკარაზმაძე და მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, გმადლობთ.